موك سالمه بيت მე ვინც არ მიცნობს გახლავართ მზია კერესელიძე გაგეცნობით ცოდას საქართველოს რეგიონალურ განვითარების კურატორი გახლავართ დღემდე ყოველ შემთხვევაში და ამის მერე ნახოთ როგორ იქნება ხო ექსპერტის კვალიფიკაციით ეს არის სტატუსი Skyward Community-ის კომპანიაში პლატფორმაზე როდესაც ადამიანი აღწევს რაიმე ასე ვთქვათ იმას რა ქვია განვითარებას შედეგებში აღწევს და ასე შემდეგ მას ენიჭება სხვადასხვა სტატუსები იწყება ლიდერით შემდეგ არის მასტერი შემდეგ არის ექსპერტი და ასე შემდეგ ნუ მე ექსპერტის კვალიფიკაციამდე 2017 წლიდან დღემდე მოვედი თუმცა ეს არ არის ზღვარი ვფიქრობ რომ კიდე წინ უნდა წავიდეთ იმიტომ რომ ამის შესაძლებლობები ჩვენს კომპანიას აქვს ხო ამავე დროს ვარ ევროკოუჩის ასოციაციის აკრედიტირებული კოუჩი საბჭოს წევრი სტუდია გალატას პროგრამის ფრანჩიზის მფლობელიც დაიმონდის სტატუსით. ეს სტატუსი მომანიჭა ევროკოუჩის ასოციაციის სტუდიამ და მასთან ერთად თანამშრომლობ უკვე აგერ მესამე მეოთხე წელია. 2017 წლიდან საერთაშორისო სისტემას ხელმძღვანელობს Skyward Community. ეს ნიშნავს, რომ ჩვენი ქართული გუნდიდან სისტემა განვითარდა საზღვარგარეთ. საზღვარგარეთ არიან ბევრი ქართველები და აი ამ ქართველებთან ერთად ასე ვთქვათ, მართალ მუშაობის 8 წლის და მის შედეგად ყავს პარტნიორები ასევე უცხოეთში. ამიტომაც ქვია მას საერთაშორისო სისტემა. მუშაობთ ონლაინი, ზუმის პროგრამებით, აი ესე ვებინარებით და თვითონ კომპანიასაც აქვს ძალიან ბევრი ბერკეტები და შესაძლებლობები, რომ ადამიანებმა განვითარება ნახონ, არა მარტო იმ სივრცეში და იმ რეგიონში, სადაც ცხოვრობენ, არამედ უფრო შორს წავიდეს ჩვენი ინფორმაცია და ჩვენი ამბავი, ასე ვთქვათ, ახალი ტექნოლოგიების შესახებ და იმ შესაძლებლობების შესახებ, რაც კომპანიას აქვს. ათეთი სისტემა ჩვენ დავიწყეთ საქართველოს და პარალელურად აზერბაიჯანში მუშაობდით, განვითარდა თურქეთში, პოლონეთში, საფრანგეთში, ისრაელში, იტალიაში, ამერიკაში, საბერძნეთში და ასე შემდეგ. გერმანიაში სხვა შორის არიან პარტნიორები და აქ ყველა ქვეყანა არ გვიწერია, უფრო მეტი არის ქვეყნები საიდანაც გვიკავშირდებიან ჩვენი უკვე პარტნიორები, მუშაობენ, პრეზენტაციებს ატარებენ, აკეთებენ ინვესტიციების მიზიდვას, მოზიდვას და ასე შემდეგ. ზოგადად, ვინც ახალია, რა თქმა უნდა, მათთვის ვამბობ, რომ 2017 წლიდან დღემდე უკვე 2000 დიდი ხანია გადააჭარბა ჩვენმა პარტნიორთა რიცხვმა, ინვესტორთა უბრალოდ რიცხვმა. და 1.300.000-ზე მეტი არის მოზიდული ინვესტიციები დოლარში საქართველოს გუნდის მიერ. მოდით აი ასე უნდა ვთქვათ, იმიტომ რომ ასეთი სამუშაოს ჩატარება მარტო არანაირად არ ხდება, ეს ხდება გუნდთან ერთად, ადამიანებთან ერთად, ვინც ჩვენთან ერთად მუშაობენ, აინტერესებთ ეს საკითხები და ასე ვთქვათ, აქტიურ პარტნიორები არიან და მათთან ერთად სწორედაც აი ეს ინვესტიციები განხორციელდა, ასე ვთქვათ, ჩვენი მეშვეობით კომპანიისთვის. ანატოლი ლინსკის პროექტის მხარდასაჭერად, ხო? პარალელურ რეჟიმში საქმიან ქალთა გაერთიანების პრეზიდენტის გახლავართ 2016 წლიდან პროგრამა ბიზნეს აკადემიის ავტორი. მე ეს ჩავწერე ჩემს პირად CV-ში, იმიტომ რომ ზოგადად ყველა საქმიანობა, რასაც ჩვენ დღემდე ვაკეთებდით, მე მინდა ეს ახლებისთვის ვთქვა, ყველა ის საქმიანობა, რასაც ჩვენ დღემდე ვაკეთებდით, ყველა ის გამოცდილება, რაც ჩვენ დღემდე მიგვიღია და ყველა ის უნარები, რაც შევიძინეთ დღემდე, ეს ყველაფერი რეალიზებადია Skyward Community-ის პლატფორმაზე. ეს ყველაფერი შეგიძლიათ რეალიზაციაში ქონდეთ. ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც პროექტი გაძლევს იმ შესაძლებლობებს, რომ თუ კი რაღაცა გაგივლია ცხოვრებაში, ეს ყველაფერი გამოიყენო. ხანდახან არის ხოლმე, რომ ერთ სფეროში მუშაობ და მე ყველაფერი ნულიდან უნდა დაიწყო, თუ შეცვლი რაღაც მიმართულება ცხოვრებაში. აი სწორედ Skyward Community არის კომპანია და პლატფორმა, სადაც შეგიძლიათ თითი თქვენი ცოდნა, გამოცდილება, უნარები განახორციელოთ და რეალიზებადი იყოთ ამ პლატფორმაზე რაღაცა მიმართულებაში მაინც, იმიტომ რომ შეთავაზებები მრავალფეროვანია. დღეს ჩვენ ამ შეთავაზებებზე სწორედაც ვილაპარაკებთ და ყოველ შეხვედრაზე ჩვენ ამაზე ვსაუბრობთ. მინდა ძალიან ბევრ ინვესტორს გავაგებინო და პარტნიორს, რომელიც დღეს რეალურად არიან ჩვენი პარტნიორი, ნიშნავს, რომ ის
პარტნიორულ პროგრამაზე აწევს ხელს და მუშაობის პროცესშია, ორ შემთხვევაში დაინტერესებულია რომ მოიზიდოს ინვესტიციები. ინვესტორი, მხოლოდ ინვესტორი ნიშნავს რომ ინვესტიცია გააკეთა თვითონ თავისთვის, მაგრამ ინვესტიციების მოზიდვაზე არ მუშაობს და ნუ თვლის რომ არ აქვს დრო ან არ აინტერესებს და აი ამ ადამიანებისთვის მე ძალიან ხშირად ერთი და იგივეს ვიმეორებ რომ Skyward Communities პლატფორმას აქვს დიდი შესაძლებლობები, ბევრი წინადადებები. მოდით ამოვირჩიოთ, რა შეიძლება იყოს ჩემთვის, თქვენთვის ვამბობ ხო, რა შეიძლება იყოს თითოეულისთვის საინტერესო, რა მიმართულება, რა კუთხით შეიძლება რომ ადამიანი აქ დასაქმდეს და რეალიზებული იყოს და შემდეგ უკვე შეიძლება კითხვა პასუხის რეჟიმში ჩვენ Zoom-ში შევხვდეთ, ხო? ასე მეგობრებო, ეხლა გადავიდეთ ჩვენს თემებზე. რა თქმა უნდა, ამ თემებში ჩვენ ძალიან ბევრ სხვადასხვა საკითხებზე ვცხოვრობთ. ეს თემები არ ნიშნავს, რომ მხოლოდ შემოვიფარგლოთ აი ამ საკითხებით, რაც ამ თემაში გვაქვს და წინ კიდევ ბევრი რამ არის დაგეგმილი. პირველი რაც არის დაგეგმილი, მე-15 ეტაპზე გადასვლა, წლის ბოლოს ალბათ გამოაცხადებენ, როდის იქნება ეს. მეორე, რაც საქართველოს გუნდმა ჩვენ დავგეგმეთ, რომ თებერვალში უნდა ჩავატაროთ ღონისძიება, რომელსაც ერთმევა სწორედ აქციონერებთან და პარტნიორებთან შეხვედრა კომპანიის მართლობის საბჭოსთან და ამავე დროს იქნება პრეზენტაცია სტუმრებისათვის, იქნება შეხვედრა მართლობის საბჭოსთან, კითხვა პასუხის რეჟიმიც იქნება და ასე შემდეგ, აი ესეთი მნიშვნელოვანი ღონისძიება გვინდა გავაკეთოთ თებერვლის თვეში, ეს უკვე დაგეგმილია და სხვათა შორის გამოცხადებულიც იქნება კომპანიის მიერ პლატფორმაზე და ასე ვთქვათ, ნუ თებერვლამდეც არ არის ბევრი და ორი თვეა, იქ ახალი წელია შუაში, ასე რომ ჩვენ შეგვიძლია ეს დრო მაქსიმალურად გამოვიყენოთ, ხო? ყოველ შემთხვევაში მე გთავაზობთ, ვინც ახლა მისმენს, ეს დრო რომ ასე მაქსიმალურად ეფექტურად მხოლოდ დროის გამოყენებაზე არ არის ლაპარაკი, ეს არის ლაპარაკი რომ გამოვიყენოთ ეფექტურად დრო, ხო? ამიტომ ამ საკითხებთან დაკავშირებით ჩვენ კიდევ Zoom-ში შევხვდებით, ვისაუბრებთ ამ საკითხებზე, დავგეგმავთ ერთად, რა შეიძლება გაკეთდეს, რომ იყოს ძალიან ლაზი ღონისძიება, ყველას თან ერთად და ეს ყველა იქნება ლიდერთა საბჭო, ვინც დამატებით ახლები შემოგვიერთებით ლიდერთა საბჭოში. ასე ვთქვათ, გააკეთებთ რაღაცა ერთ ახალ ნაბიჯს ან ლიდერობას ან მასტერობას და ჩვენ ლიდერთა საბჭოში დაგამატებთ, თქვენთან ერთად გადავწყვიტავთ, როგორი გინდათ იყოს თებერვლის ღონისძიება. თქვენ რა გინდათ რომ იყოს ამ ღონისძიებაზე? ამიტომ ამ ყველაფერს ჩვენ აუცილებლად შევხვდებით. პლუს არის დაგეგმილი სატრენინგო მასალა გაყიდვებთან დაკავშირებით, ამასაც დავიწყებთ უახლოეს პერიოდში. მინდა რომ იყოს ბევრი ხალხი ამ სასწავლო პროგრამაზე, მინდა რომ ძალიან ბევრმა იცოდეს პროფესიონალური გაყიდვები როგორ ხდება და თუ კი Skyward Communities პლატფორმაზე ჩვენ დღეს მე-15 ეტაპი გოლოდება წინ, გაყიდვებში ძალიან ეფექტური პერიოდია, მეგობრებო, რომ შესთავაზოთ ნებისმიერ ბოლო ეტაპზე აქციების შესყიდვა, ეს არის ძალიან ეფექტური და რატომაც არ უნდა გამოიყენოს თითოეულმა თქვენთაგანმა, აი ეს პერიოდი თქვენი საკუთარი მიზნების გახორცელებისათვის. დიახაც, სწორედაც აქციონერები, პარტნიორები, ვინც მოდიან Skyward Community-ში, ვინც რეგისტრირებულიც არის, ან ინვესტიცია რა აქვს, მაგრამ არის რეგისტრირებული, ვისაც ინვესტიცია აქვს, ვისაც პარტნიორობა აქვს გაფორმებული და ასე შემდეგ, ყველას მინდა მოგიწოდოთ, აი ესე პირდაპირ რომ გამოიყენეთ თქვენი მიზნებისათვის ეს უნიკალური დრო, რომელსაც ქვია მე-15 ეტაპი. ანატოლი უნიცკის პროექტში მე-15 ეტაპი აქციების გაყიდვისათვის და თქვენი საშუამავლო სამუშაო პროცესი, რომელსაც ქვია საშუამავლო საქმიანობა და ის არის ანაზღაურებადი 15%-ით და კიდევ მეტით სისტემიდანაც, ხო? ნამდვილად არის გამოსაყენებელი, დაგეგმეთ მიზნები და გამოიყენეთ ეს პერიოდი, რომ აი სწორედ ამის მეშვეობით შეასრულოთ და მიაღწიოთ თქვენს ლამაზ მიზნებს, ხო? ამასთან დაკავშირებით ჩვენ აუცილებლად შევხვდებით Zoom-ში, დეტალებს გავივლით, დავგეგმავთ ვისთან როგორ შეიძლება რომ ეს მიზნები გახორციელდეს, რა ეტაპები და რა ნაბიჯები უნდა გავაკეთოთ რომ ჩვენ ამას მივახციოთ და ნამდვილად გამოვიყენოთ. ეს იქნება ბოლო, შეიძლება იყოს ერთი წლის განმავლობაში მე-15 ეტაპი,
და შეიძლება იყოს ძალიან მალე მისი დასრულება, შეიძლება იყოს 2 წელი. გამომდინარე კიდევ ჩვენ ეს არ ვიცი თვითონ ჩვენ დაინტერესებულ ლიდს თუ მეგობარს თუ ახლობელს უნდა ავუხსნათ რომ ეს ეტაპი არის ძალიან ხანმოკლე, რა დროსაც კი გამოცხადება დასრულება, დასრულდება და მორჩა. ასე რომ თვითონ პარტნიორსაც მინდა გითხრათ რომ თქვენთვისაც დასრულდება და ახალისთვისაც დასრულდება ეს გაყიდვები 15 ეტაპად დაგეგმილი რაც იყო ამ წლების განმავლობაში და აქციების შესყიდვის საშუალება ამ ფასებში, ამ პირობებით, ამ დისკონტებით სხვა დროს აღარ იქნება შესაძლებელი. ამიტომ ძალიან კარგი мотиваციაა როგორც პარტნიორისთვის, ასე სტუმრისთვის დაფიქრდეს რამდენადაც მისი ცხოვრების ეტაპზე გამოჩნდა ეს კომპანია, გამოჩნდა ეს პლატფორმა და მას ისეთი შანსი უნდა გამოიყენოს, იყოს ეს შანსი ეძლევა და ისეთი წინადადება ეძლევა. თავისი თანხა გაამრავლოს უფრო მეტად, შეინახოს, გაამრავლოს და შემდეგ ამითი ნახოს დიდი სარგებელი. აუ მე ვფიქრობ ყოველთვის ყოველას ეს არ ეძლევა და ნამდვილადაცია. საქართველოსი არის მინიმალური პროცენტი ადამიანებისა, ვინც ამ პროექტის შესახებ იცის და ნამდვილად უნდა აქედანაც მიულოცო მათ, სწორედ ეს სარგებლით უზრუნველყოფა თავის ცხოვრების მანძილზე, რომელიც ჩვენ გველოდება წინ. და აი ამ ასე ვთქვათ, ამ ხედვით და ამ გეგმით შემოვედით ჩვენ სამ პროექტში, გავაკეთეთ ინვესტიციები და არა ცოტა, ძალიან დიდი სუყე ინვესტიცია გვაქვს გაკეთებული ბევრს ამ კომპანიიდან, საქართველოს გუნდიდან და უცხოეთშიც და საქართველოსშიც. ასე რომ წინასწარ გილოცავთ, რომ უახლოვდებით აი ამ ფინალს და კარგი იქნება თუ ეს ფინალის ისევ ჩვენ სასარგებლოდ, იმიტომ რომ კომპანია გვაძლევს სამ წინადადებებს ისევ ჩვენივე სასარგებლოდ, მე-15 ეტაპიც გამოვიყენოთ. აი ასე ესეთი წინა სიტყვაობა იყოს, ხო, ჩვენი ტრენინგის. ჩვენ სხვათა შორის წინა შეხვედრებზე გავიარეთ ეს თემა, მაგრამ მე მინდა დღეს კიდევ სიღრმისეულად გავიაროთ ურთიერთობები ადამიანებთან, რომლებიც ფიქრობენ, რომ ესეც არის ჩვეულებრივი კომპანია. მოდით აქ სლაიდზე არის ესე ნათქვამი დაწერილი, რით განსხვავდება Skyward Community ტრადიციული MLM-ისაგან. ტრადიციული MLM-ი არის ქსელური კომპანიების სისტემა, სარეკომენდაციო ინდუსტრია თქვია მას, მაგრამ ასეთი რამე ვთქვათ დღეს ჩვენ. რით განსხვავდება საერთოდ ჩვენი პროექტი ყველაფერი დანარჩენისაგან? ეს შეიძლება იყოს MLM-ის, ეს შეიძლება იყოს რაიმე სხვა საქმიანობა, ბიზნესი, სამსახური, დაქირავებული სამსახური და ასე შემდეგ. არა აქვს მნიშვნელობა, ზოგადად განსხვავებული პროექტია. რას ნიშნავს ზოგადად განსხვავებული? იმას, რასაც დღეს Skyward Community-ს თავაზობს თავის დაინტერესებულ აუდიტორიას ამ მიმართულებით, ხო? ასეთი წინადადებები დღეს ბაზარზე არ აქვს არავის. ეს არის უმთავრესი. უმთავრესი პირველი, რაც ჩვენ გვამოძრავებს დღეს აქტიორებს და აქციონერებს და რაც ჩვენ გვამოძრავებს, რომ სხვასაც შევთავაზოთ, იმიტომ რომ ასეთ წინადადებას თქვენ ვერ მოისმენთქვისგან, ვერ მოისმენთ ვერავისგან, განსხვავებულია ეს შეთავაზება, მეგობრებო, ნამდვილად ძალიან განსხვავებული, იმიტომ რომ ეს რაღაცა პერიოდში ცხოვრებაში შეიძლება ერთხელ გქონდეს ამის შანსი. რაღაცა ეპოქა მთავრდება, იწყება მეორე ეპოქა და შენ ამაში მონაწილეობ მთელი შენი თანადგომით და შენი ყოფნით ფიზიკურად აქ და ამ წუთში და ეს ნიშნავს, რომ მთელს ჩვენს მემკვიდრეობას, ესეც რომ ვთქვათ, სახელითაც კი ამაყება, შემდეგ სამაყოთ ექნება, რომ ჩვენ ამაში მონაწილეობდით, იმიტომ რომ მის განვითარებას, დანერგვას ამ პროექტის და მის მომავალში უკვე ეჭვი არავის აღარ ეპარება, პირიქით, რისკები შემცირებულია ბევრად. მთავარი არის დრო, აი ეს დრო, რომელსაც შეიძლება ჩვენ გვეჩქარება, რომ მალე მე ვიღოთ ეს სარგებელი, თუმცა რომ დადგება, იცით, ამასაც გეტყვით, რომ თქვა დადგა მომენტი და ანატოლი უნიცკიმ გადაწყვიტა საერთაშორისო ბირჟაზე გაიტანოს თავისი ის წილი აქციებისა, ფულის მოგების მიზნით და შემდეგ ამ შემოსავლებით მამშენებლობები დაიწყო სხვადასხვა ქვეყნებში და თავისი პროექტები განახორციელოს ამ შემოსავლებით. აბა მოდით ერთი წუთი წარმოვიდგინოთ აი აქ ჩვენი ადგილი. ესე იგი, გვთავაზობენ ბირჟაზე აქციების გაყიდვას. დაფიქრდით, უზახელი დაიდეთ და თქვით:
ვის გინდათ ის რაც გაქვთ ნაყიდი. არ ვიტყვი რაფაში გვაქვს ნაყიდი, ყველამ ვიცით ეს, ხო? აი ახლა არის უკვე ბირჟის, ასე ვთქვათ, მომენტი, სიტუაცია და თქვენ ეს უნდა გაყიდოთ. დაიდეთ გულზე ხელი და დაფიქრდით. გაყიდიდით თუ არა თქვენ ამ აქციებს ბირჟაზე, რაც გაქვთ. მე ასე იმიტომ გესაუბრებით, მეგობრებო, რომ მე მაქვს ის რაოდენობა, რომელიც შემიძლია გავყიდო კიდეც და შევინახო კიდეც. ბირჟაზეც ვივაჭრო ამ აქციებით და შევინახო ჩემთვის, მოგებისთვისაც სარგებლისთვის. და გარდა ამისა კიდევ მაქვს რაოდენობა, რომელიც ჩემს მემკვიდრეობას გადაცე, ასე ვთქვათ, გადაუფორმო მემკვიდრეობას. ის რაც ჩემი არის და ის რაც ჩემ შვილებზე და 12 ოჯახის წევრზე მაქვს შეძენილი სააქციო პაკეტები. ჩემ შვილებთან დაკავშირებით და ოჯახთან დაკავშირებით ნამდვილად არ ვიტყვი, რომ მე მათ არ გავაგებინებ გაყიდვის მომენტს, იმიტომ რომ არ გაყიდონ ის რაც აქვს, იმიტომ რომ ეს არ არის ძალიან ბევრი, მაგრამ ის რაც მე მაქვს, მე ამის გაყიდვის უფლება მეთნება და მე მაგალითად თავისუფლად შემიძლია რომ ბირჟაზე გავიდე, რა თქმა უნდა პროექტის ხარდაჭერის თანადგომი და შუამავლობის Skyward Community-ს და მე მივიღო სარგებელი დღეს. შეიძლება ეს სარგებელი არ იყოს ძალიან ბევრი, მაგრამ მაინც სარგებელია იმ გადახდილ თანხასთან შედარებით, მე რომ მაქვს ნაკიდი ეს აქციები. ამიტომ მე ეს თავისუფლად ჩემზე გადავწყვიტო, რამდენი სად გავანაწილო. თუ ვინმე არის ჩემ სიტუაციაში, მაგალითად პარტნიორები, რომლებსაც აქვთ ნაკიდი $20,000, $50,000, $100,000, $150,000. რატომ ვასახელებ ამ თანხებს? ამ თანხებთან არის სწორედ ასოციაცია იმის, რა რაოდენობის აქციები გვაქვს ნაყიდი. დღესდღეობით პარტნიორები სწორედ ასე არიქვათ, ხო? 100-იანი პაკეტი, 500-იანი პაკეტი, იმიტომ რომ ადამიანები დღეს როცა ყიდულობენ აქციებს, აქცევენ ყურადღებას იმას, თუ რამდენი უნდა დახარჯოს. ის ითვლის იმ თანხას ყოველთვე რა აქვს გადასახდელი, ან მთლიან თანხას თუ კი იხდის. ხო? ფიქრობს ადამიანი, იმაზე კი არ ფიქრობს, იმაში რამდენი აქციაა, ხო? თუ მაგალითად 4-5 წელს წინ არის ნაყიდი, იმ $500-იან პაკეტში საკმაოდ დიდი რაოდენობა არის. მაგრამ მაინც ასე ფიქრობენ, ასე აზროვნებენ ჩვენი ინვესტორები, რომ მე მაქვს ინვესტირებული $1,000, მე მაქვს ინვესტირებული $500, მე მაქვს ინვესტირებული $5,000, $10,000 და როდის იქნება, რომ დასრულდეს და მე ამითი სარგებელი მივიღო. თუმცა ის არ აკვირდება იმ დახარჯულ $5,000-ში, რამდენი აქვს აქცია ნაყიდი, ალბათ დააკვირდით. გახსენეთ თქვენი პლატფორმები, დათვალეთ, რამდენი აქცია გაქვთ და მიხვდებით, გაქვთ თუ გექნება თუ არა თქვენ ამის საშუალება დღეს. ჩვენ ხო ვთქვით, რომ დღეს ვითომ არის ბირჟა და მოდით რას გავაკეთებთ, ვიფიქროთ ხო ამაზე. რას გავაკეთებ მე, რა გადაწყვეტილებას მივიღებ, რამდენ აქციას დავიტოვებ ჩემთვის, რამდენ აქციას ჩემი მემკვიდრეობისთვის, იმიტომ რომ ამას უდიდესი მომავალი აქვს და ამას აღარ გავიმეორებ, მეგობრებო, ყველამ კარგად ვიცით, ინვესტიციას სწორედ იმიტომ გავაკეთეთ, რომ ჩვენ ეს გვესმოდა რა იყო. და რამდენი აქცია შეიძლება მე გავიტანო ბირჟაზე, რა ფასში იქნება, რომ მე ვნახო სარგებელი. თუ მაგალითად ეს არ იქნება $1, ბირჟაზე ეს აქციები არ გავა, მაგრამ თუ ეს იქნება $1, შეიძლება ადამიანს ჰქონდეს დღეს მაგალითად 5000 სააქციო წილი, ან 10000 აქცია და მთელი ეს, ასე ვთქვათ, დიდი შესაძლებლობების პლატფორმა, რომელიც ჩვენ გვეუბნება, რომ იყიდენ მეტი, რომ შესაძლებლობა ქონდეს მეტის სარგებელის მიღების, ხო? აი ჩვენ $10,000-ში შეიძლება უცებ გადავცვალოთ თანხაში ეს აქციები, ხო? და წარმოვიდგინოთ, რომ თქვა, ვინც 2014 წელს იყიდა, ვინც 2017-ში იყიდა, 18-ში, 20-ში, მნიშვნელობა რა, დღეს არის 22 წელი. რამდენი დრო არის გასული, ხო? ესე იგი 8 წელი მაინც. ესე იგი რა გამოდის, რომ მე ვიცადე იმიტომ, რომ დღეს ბირჟაზე გამეყიდა ჩემი 10000 აქცია და მიიღო $10,000. თუ თქვენ თვლით, რომ ეს არის ძალიან დიდი სარგებელი, ნება თქვენია. თუ თქვენ თვლით, რომ 8 წლის მოლოდინი, ვისაც აქვს, ხომ ვთქვენებათ 2 წლის მოლოდინი. აი ეს მოლოდინის რეჟიმი იყო ძალიან ხანგრძლივი და ნამდვილად მიიღოს, რომ ეს $5,000 და $10,000 ავიღო, რა თქმა უნდა, ნება თქვენია. აი ნახეთ,
დღეს მოვიდა ადამიანი, რომელმაც პირველად გაიგო პროექტის შესახებ. დღეს რა არის? მე-14 ეტაპის ბოლო ნაწილია. მე-15-ზე უნდა გადავიდე და თქვენ ეუბნებით. ერთადერთი ეტაპი დარჩა. მეორე შანსი არ გექნებათ, რომ ამ ფაზში, ამ ღირებულებაში ეს რაოდენობა იყიდოთ. აღარ იქნება უბრალოდ. შემდეგ შეგიძლიათ ეს შეიძლება მხოლოდ ბირჟაზე. ბირჟაზე გასაგებია, რომ უკვე იქნება ცალობითი გაყიდვა და თავის ღირებულება იქნება საკმაოდ, აქციების ღირებულება იქნება საკმაოდ დიდი, ხო? ესე იგი, წარმოიდგინეთ ახლა თქვენ, რომ ადამიანს თქვენ ამას უხსნით. რა თქმა უნდა, ის იმ ფაზში დღეს არ იყიდეს ჩვენ, რომ ვიყიდეთ 5-6 წლის წინ, მაგრამ ის სარგებელი, რასაც ის დაინახავს, რომ თუნდაც 1 დოლარის შემთხვევაში ის 5000 აქციას აიღებს, $5000 აიღებს, ეს უკვე არის ძალიან საინტერესო მათთვის, ხო მასიან? სამაგიეროდ მოლოდინის რეჟიმი საკმაოდ ხანმოკლე იქნება. ეს არ იქნება, ვთქვათ, 10 წელი კიდევ. კიდევ 10 წელი არ იქნება, მაგრამ როდის იქნება, ვერ ვამბობთ, ხო? ამიტომ მეგობრებო, ნახეთ, ჩვენ საუბრობთ დღეს იმ სამუშაო პროცესებზე, რომელთა შეხებასაც საშუალებას გვაძლევს Skyward Community-ის პლატფორმა და აი ამ პროცესებში ჩართვის სურვილი მინდა რომ აგიძრათ, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვარ დღეს, რომელ კომპანიაშიც არ უნდა წავზანდეთ, რომელ კომპანიაშიც არ უნდა გააკეთოთ ინვესტიცია. გასაგებია რომ სადღაცას არის ჯანმრთელობის პრიორიტეტი, სადღაცას არის სილამაზის პრიორიტეტი, სადღაცას კიდევ არამის პრიორიტეტი, მაგრამ არსებობს ერთი უმნიშვნელოვანესი რამ. თუ ჩვენ გვინდა გავამრავლოთ ჩვენი დახარჯული თანხა, გასაგებია რომ კოსმეტიკას და ბიოდანამას და ასე შემდეგ ჩვენ რაღაცას ვყიდულობთ და სტატუსაც ვიღებთ რომელიმე კომპანიაში, კი ბატონო, რა თქმა უნდა შესაძლებელია ჩვენთან არაფერი არ იზრდება, მაგრამ ის თუ კი თქვენ გადახდილი 1000 ან $3000 სადმე გამრავლებით და სარგებელი დაგიბრუნდებათ, თუნდაც 5 წლის შემდეგ ასეთი პროექტები დღეს ნამდვილად არ არის. ბევრი არ არის ასეთი. ამიტომ დასაფიქრებელია, თუ მაგალითად რომელიმე კომპანიაში რაღაცა პროდუქტი ჩვენ ვიყიდით $1000, ჩათვალეთ რომ ამის უკან მოიტოვეთ კიდევ რაღაც თანხა, რომლითაც პარალელურად აუცილებლად გააკეთებთ ინვესტიციას Skyward Community-ის პლატფორმაზე, შეიძლება კიდევ პაკეტს თუნდაც გქონდეთ ნაყიდი და მიამატებთ იმ თქვენ აქციების რაოდენობას, იმიტომ რომ უახლოეს პერიოდში დადგება ეს მომენტი, როგორც ახლა მე წეღან დავიწყე საუბარი, რომ ჩვენ ახლა უკვე ვართ ბირჟაზე. როგორ მოიქცევით? აბა გავშალოთ პლატფორმები, ნახოთ რა გაგვაჩნია ჩვენ და სად რას გავანაწილებთ. თუ რა თქმა უნდა საწყის ეტაპზე იქნება გაყიდვების პროცესი ერთი აქციით. მე ეჭვმეპარება, იმიტომ რომ როგორც პაკეტებში გვაქვს შეძენილი, ასევე პაკეტებს ექნება უპირატესობა. შეიძლება იყოს ისეთი რაოდენობის პაკეტები, ხომ უნდა უღირდეს კომპანიას, შეისყიდოს შენგან აქცია ან კომპანიას ან ვინმეს. ერთს აი უბრალოდ დაუფიქრდეთ, ხო? ერთსალ და ორსალ აქციას არც კლიენტი იყიდის, არც კომპანია, არც იურიდიული პირი და არც თვითონ კომპანია არ შეისყიდის უკან. ნახეთ, იყო ასეთი შეთავაზება ანატოლი უნიცკისგან, მისი კეთილინებით საწყიში, ვინც მოვიდნენ 50000 ადამიანს ქონდა შეთავაზება, რომ კომპანიას უკან შეესყიდა თავისი აქციები. მას ეს სჭირდებოდა. რატომ შეესთავაზა კონკრეტულად მათ ანატოლი უნიცკი? იმიტომ რომ იმ დროისთვის ადამიანებს ჰქონდათ გადახდილი მინიმალური თანხა და პაკეტებში იყო ძალიან დიდი რაოდენობა. 300000 აქცია იყო მაგალითად, $50 ან თუ არ ვცდებით $25 რო ვიხდით თვეში, 300000, 500000, მილიონი აქცია. თქვენ როგორ ფიქრობთ, ანატოლი იუნიცკის თითო-თითო აქციის შესყიდვა რაში დაჭერდებოდა, ხო? მას ჭერდებოდა აი ეს პაკეტები, რომელშიც იყო დიდი რაოდენობა. თუმცა ძალიან ბევრი მსურველი იცით, რომ გაეყიდა არ ყოფილა. დაენანათ, მიხვდნენ, რომ მათ ჰქონდათ კაპიკები გადახდილი აი ამ პაკეტებში. შესაძლებელია, ეს ჩემი აზრია, რა თქმა უნდა, კომპანიას ეს არო თქვი, ეს არის ჩემი პირადი აზრი, რომ ბირჟაზე გაყიდვის მომენტშიც იქნება პაკეტობრივი შესყიდვა, ალბათ იმიტომ, რომ თითო აქციის გაყიდვა ჯერ არ ამგონია რომ იყოს რამდენადაც ჯერ ბოლომდე რეალიზებული პროექტი არ არის, ჯერ ახლა იწყება, ამიტომ იქ აზრი აქვს, თუ კი შენ რაღაცა რაოდენობას იყიდი ბირჟაზე. ბირჟაზე რომ ეს გაიყიდოს, ყიდველს აინტერესებს არა ერთი ცალი აქცია, არამედ მთელი პაკეტი, თუნდაც მილიონი აქციის.
ჩვენ მილიონი აქციის პაკეტები ბევრს არ აქვს ჩვენთან, ხო? თქვა საქართველოში 2017-დან, მაგრამ არიან ინვესტორები, ვისაც აქვთ 20 მილიონი აქციაც კი საქართველოში. 50 მილიონიც აქვთ, 70 მილიონიც. საქართველოში აქვთ, მეგობრებო. მე მაგალითად ასეთი პრინციპით ვაკეთებ ინვესტიციებს და მე ჩემს აზრს გეტყვით და თქვენ თვითონ გადაწყვეტეთ. მილიონ აქციამდე მე მგონი თითოეული პარტნიორი უნდა ავიდეს. მე ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია. თუ ჩვენ გვინდა თუნდაც საწყის ეტაპზე, როდესაც ბირჟაზე გავა კომპანია, მაშინვე რაიმე სარგებელი ვნახოთ. ეს იქნება იდეალური, თუ მინიმუმ მილიონი აქციის ფლობელი იქნება თითოეული თქვენთან. გადავხედოთ ჩვენ ასე ვთქვათ კაპიტალს, რა გვაქვს შეძენილი, რა რაოდენობა გვაქვს, ვისი მოლოდინი გვაქვს და რა დროში გვინდა რომ ეს შევისრულოთ და ავისრულოთ ეს ოცნება. მე ვცდილობ ხოლმე რომ ძალიან პრიმიტიულ ენაზე, ყველასთვის გასაგებ ენაზე აგიხსნათ რა ილუზიები რომ არ გქონდეს, ხო, რა მოლოდინი შეიძლება გქონდეს ჩვენს ინვესტორს ხვალინდელი დღისთვის, ხვალისთვის. უახლოს პერიოდისთვის, ერთ წელიწადში, ორ წელიწადში, ხო? სხვანაირად ამ თემაში ლაპარაკი არის ზედმეტი. ერთ კვირაში და ორ კვირაში ეს არ მოხდება, მაგრამ როცა მოხდება, ჩვენ რა მოლოდინი უნდა გქონდეს? ღირს თუ არ ღირს ეს მოლოდინი ამათ, ვის როგორ უღირს, გაყიდვა ვის როგორ უღირს და ასე შემდეგ. გასაგებია, აი ნახეთ, ჩვენი სატრენინგო მასალა, რასაც ახლა ჩვენ საუბრობ, სწორედ ამას შეადგენდა, რომ რითი განსხვავდებაო ჩვენი პროექტი სხვა ან დანარჩენი ბიზნესისაგან, სხვა დანარჩენი კომპანიებისაგან. რა შეიძლება ჩვენ შევთავაზოთ ბაზარს? რა ვთავაზობთ ჩვენ ადამიანებს? აი ხა ჩვენ რასაც ვილაპარაკებთ. ჩვენ ვთავაზობთ გარანტიებს, ჩვენ ვთავაზობთ თანხის გამრავლებას, ჩვენ ვთავაზობთ განვითარებას, ჩვენ ვთავაზობთ ბევრ რაღაცას ვთავაზობთ, ხო? და ადამიანი, ვისაც ვესაუბრებით, უნდა ვიცოდეთ, საერთოდ აქვს თუ არა ამ კუთხით თუნდაც გარკვეული თუ არის ან გამოცდილება თუ აქვს, ან თუ არის მფლობელი, წარმოებელი კომპანიის რაიმე წილის. არ ვიცი, შეიძლება არის ბევრი ესეთი ადამიანი, მაგრამ მე ჭუმეპარება ვფიქრობ, რომ ბევრი საქართველოს ასეთი შეიძლება არ ყავდეს, ან ყავდეს რაღაც პროცენტი. ძალიან კარგი თვასია, იმიტომ რომ მათ აქვთ უკვე გამოცდილება და ზუსტად ესმით აი ამ ადამიანებს, რას ნიშნავს ასეთი დისკონტი, შეიძინო ფასიანი ქაღალდი და რაღაცა წლები ის გააჩერო იმისათვის, რომ შემდეგ დიდი სარგებელი ნახო. ამას უდიდესი მნიშვნელობა აქვს, ხო? ესე იგი, თუ კი მაგალითად ჩვენ ფიქრობთ, რომ Skyward Community შევედით, დავრეგისტრირდით, ну თუ პარტნიორობა დაიწყეთ, ხო, ძალიან კარგი, და თუ უბრალოდ ინვესტორი ხართ, რა გავაკეთეთ ჩვენ, ხო? რა ჩვენ გავაკეთეთ, იმას თავაზობთ სხვას. თუ მაგალითად ფიქრობთ თქვენ, რომ თქვენ მხოლოდ რაღაცა წილი შეიძინეთ, ადამიანსაც თავაზობთ სწორედ ასე. ტექნოლოგიების წილი არის ფინანსების შენახვა და გაზრდა. პირველი, რასაც ეუბნებით თქვენს ახლობლებს და ნაცნობს, რა შეგიძლია გააკეთოთ აქ? გექნება ტექნოლოგიების წილი, წილში იქნებით და ფინანსების შენახვა და გაზრდა მოხდება სწორედ აი ამ პლატფორმის მეშვეობით. დივიდენდები 20% კომპანიის მოგებიდან. დივიდენდების ნიშნავს 20% წლიური მოგებიდან კომპანია ანატოლიუმის კი კონკრეტულად 20% გამოყოფს წელიწადში აქციონერებზე გასანაწილებლად. ეს არის დივიდენდი, ქვია ამას, მეგობრებო. ეს ნიშნავს მოგებიდან 20% გადანაწილდეს აქციონერებზე. მესამე, რომ შენ რასაც ახლა შეიძენ, ამაზე დიდ მემკვიდრეობას ვერ დაუტოვებ შენ შვილებს. შეიძლება შვილებს დაუტოვო, ოქროც, ფულიც, სახლიც, კარიც, ყველაფერი დაუტოვო, მაგრამ აი ეს, რაზედაც არის საუბარი, ეს არის ძალიან დიდი კაპიტალი, რომელიც შეგიძლია მემკვიდრობით გადასცეთ შვილებს, შვილიშვილებს და იმ ნებისმიერ ადამიანს, ვისაც ფიქრობთ, რომ გინდათ გაუკეთოთ ეს სიკეთე, ხო? შემდეგ დასკვნითი ეტაპები არის ეტაპები, როდესაც კომპანიაში ხდება აი ასეთი ძვრები, მაგალითად ეხლა რომ გადავალთ მე 14-დან მე 15-ზე, ეს არის დასკვნითი ეტაპი.
აი ამ დასკვნით ეტაპებზე ძალიან სარგებლიანია, რომ თქვენ იყოთ აქტიურ ფაზაში, აქტიურ მოქმედებაში, იყოთ ჩართული პროცესში და აი ეს პროცესი თქვენზე იმუშავებს მეგობრებო. ეტაპის სრულება იმუშავებს თქვენზე, თუკი თქვენ ამის შესახებ გააგებინებთ უამრავ ადამიანს. და ეს ნიშნავს, რომ თქვენ უკვე გაქვთ შემოსავალი, იმიტომ რომ ადამიანებს ძალიან აღელვებთ მოკლევადიანი, ასე ვთქვათ, ინვესტიციები. და ეს მოკლება და სწორედ მე-15 ეტაპზე ჩანს, რომ ეს არ არის 15-ივე გასავლელი და უკვე ბოლოა. ბოლო ეტაპია მე-15. ეს ძალიან აღელვებთ ადამიანებს და აქ ინვესტიციები მოხდება ძალიან ბევრი. თავარი რა არის? თუ ჩვენ გავჩუნდებით და არავის ამის შესახებ არ ვეტყვით, არანაირი ინვესტიციები არ მოხდება. თქვენ კარგად იცით, რომ ტელევიზია, რადიოში არ ცხადდება და არ ხდება პოპულარიზაცია ანატოლი ნევსკის ამ პროექტის ტექნოლოგიების აქციების. თქვენ ეს კარგად იცით, რომ ეს მხოლოდ რეკომენდაციებით მიდის. ამიტომ ჩვენ მაქსიმალურად უნდა გამოვყოთ დრო ამისთვის, მაქსიმალურად გავაგებინოთ ჩვენ სანაცნობოს და ნაცნობებსაც და უცნობებსაც ამის შესახებ. თუ გინდათ, რომ სანამ გადავალთ დივიდენდებზე და 20% ავიღოთ, მანამდე კონდეს სერიოზული გაუშვება. თუნდაც იმდენი რამდენიც გაქვთ ინვესტირებული ამ საქმეში. თუნდაც ამდენი. წარმოიდგინეთ, რომ ის ყველაფერი შეგიძლიათ თქვენ ახლა დაიბრუნოთ, რაც ინვესტირებული გაქვთ. ზოგს აქვს ინვესტირებული მაგალითად სულ 1000 დოლარი და ამის დაბრუნება პრობლემა არ არის. ზოგს აქვს 5000, 10000 და ზოგს 150000 აქვს ინვესტირებული, მეგობრებო. მაგრამ 150000 დოლარის დაბრუნებაც შეიძლება, თუ კი ამ ადამიანებისაგან იქნება ისეთი რეკომენდაციები, ისეთ რამეზე და ისეთი წინადადებებით, რაც თვითონ აქვს გაკეთებული. მე რაც მაქვს გაკეთებული თავსულად, შეიძლება შევთავაზო სხვას. მე ამის უფლება შევთავს მივცემ, იმიტომ რომ მე თვითონ მაქვს ეს ინვესტიციები გაკეთებული. ნახეთ, თქვენი პირადი გადაწყვეტილება, თქვენ რომ ინვესტიცია გააკეთებთ, კიდევ სად თამაშობს როლს? თქვენივე შემოსავლებზე იმოქმედებს. თქვილს ჩვენ არავის არ ეუბნებით, თუ კი თქვენ გაქვთ 500 დოლარის ინვესტიცია გაკეთებული და ახლა გინდათ, რომ გააკეთოთ, შემოსავალი შეიქმნათ, ხო, გაყიდვებიდან აიღოთ თქვენი საშუალო 5%, რა უნდა ვუთხრათ ჩვენ სანაცვლოდ, რომ მე სულ 500 დოლარი გავაკეთე და შენც გააკეთე იგივე? თქვენ კარგად მოგეხსენებათ, რომ 15% 500 დოლარის დიდად მოგებლელი არ არის. თუმცა დრო შეიძლება დაიკარგოს იგივე, მაგალითად მეორე რო ეტყვის თავის ნაცნობს, რომ მე გავაკეთე 10000-ის ინვესტიცია. გამიგეთ? რო იგივე იკარგება, პრეზენტაცია იგივეა. ხედვა უნდა ვაჩვენოთ იგივე, რაც მე მაქვს და ეხლა იქნება ძალიან კარგი ეტაპი, თუ კი რა თქმა უნდა ყველა არ არის აქ ინვესტორი, რომელსაც 100000 აქვს ინვესტირებული, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ უთხრათ ასეთი რამ, რა თქმა უნდა ტყვილი არ უნდა იყოს, ხო? რომ მე ეს გავაკეთე ამადა ამ წელს. ძალიან ნანობ, რომ აქამდე არ გავაკეთე და ეხლა უნდა გავაკეთო ამდენი. და ის ადამიანი მიხვდება, რომ თვითონ მოლოდინის რეჟიმი 2-3 წელი არ ჭირდება, გაკეთებს ინვესტიციას და სულ 1 წელი დაჭირდება და ნუ მაქსიმუმ ალბათ 2, რომ დაინახოს რა სარგებელს მიიღებს, როდესაც დაიხურება 15 ეტაპი. პირდაპირ დაინახოს და მიიღოს მონაწილეობა უკვე პირდაპირ რამაში. გამიგეთ? ამიტომ ეს არის ძალიან კარგი წინადადება, როცა ადამიანს ეპადიშები და ეუბნები, რომ მე სწორედ იმიტომ გეუბნები, რომ მე ნანობ, რომ თავი დროზე არ ვიყიდი 10000-იანი პაკეტი. მაგალითს ვამბობ, მეგობრებო. მე ამას ნანობ და დღეს ვაკეთე. შენც რომ არ ინანო, წამოდი, გავაკეთოთ ასეთი სიტუაცია. ხო? და ფაქტიურად ყველა ინვესტორისთვის ეს იქნება პასიური შემოსავალი. ჩვენ, მეგობრებო, ამ თანხებით არ ყიდულოთ პროდუქტს, რომელიც უნდა გავყიდოთ. ერთადერთი თუ კი გავყიდით ჩვენს აქციებს, ეს იქნება ბირჟა. და იმ ბირჟაზე მოგებით უნდა გაყიდოთ. იმიტომ რომ ანატოლი უნიცკი 1 დოლარი სანამ არ გახდება ნომინალური ღირებულება 1 აქციის, მანამდე აქციაზე არ დაიტანს თავის პროექტს. არ გაიტანს. ამიტომ თუ რომელიმე კომპანიას გინდათ შეადაროთ, მოდით შევადაროთ, ხო? ის რა კაპიტალსაც ჩვენ დღეს ვაგროვებთ აქციების სახით, ის მხოლოდ ძალიან დიდი სარგებლით გაიყიდოს. დააკვირდეთ, რამდენი აქცია გაქვთ პაკეტში, რომელიც გაქვთ ნაყიდი, დავარქოთ ამას კაპიკები, ხო? იმასთან შედარებით, რასაც ჩვენ ავიღებთ. 500 დოლარია ეს, 1000 თუ რამდენი. გამიგეთ? ამიტომ ეს გასათვალისწინებელია.
და პირველი, რასაც ჩვენ ადამიანებს ვაგებინებ, ეს სწორედ ის წინადადებებია, რაზედაც ახლა ვილაპარაკე, რომ მე აუცილებლად გულწრფელად მე ეს ვიცი, გავაკეთე, მაგრამ მივხვდი რომ ცოტა იყო და კიდე ვაკეთებ. ვაკეთებ იმიტომ, რომ ძალიან ცოტა დარჩა დრო. ამის შანსი მეორედ აღარ მეკნება. წარმოიდგინეთ თქვენ არის ასეთი კომპანიები მონი ფორექსი თუ რაღაც ასეთები ქვიათ, მოკლედ ონლაინ რეჟიმში ზიან ოპერატორები, ამ ოპერატორებს უხდიან ხელფასებს, ასწავლიან სადმა შევიდნენ ბირჟაზე, აქ იყიდონ, იქ გაყიდონ, აქ იყიდონ, იქ გაყიდონ, სხვადასხვა ბირჟებზე, ნუ რაღაც ასეთია, ასეთი საქმიანობაც არსებობს, სხვა შორის არის კომპანიები, რომლებიც თვითონ ამზადებენ თავის ოპერატორებს და ეს კომპანიები ამათ უხდიან მოჭრილ ხელფასებს და ეს არის 300 ლარით წება ეს ხელფასები. ну гиндас 500 და გუნდა 1000 ლარი იყოს და ამათ ამუშავებენ იმ ვაჭრობას ასწავლიან ბირჟაზე ვაჭრობას რომ იყიდოს გაყიდოს გაყიდოს იყიდოს და ასე შემდეგ და ხელფას რომ აძლევს ასეთ ოპერატორს კომპანია ის თვითონ ხომ მოგებისთვის ამუშავებს ამ ადამიანებს ესე იგი რა ხდება იქ ხდება ის რომ ვიღაცები ეს კომპანიები შედიან ბირჟაზე თავიანთი აქციებით და ეს ოპერატორი აკროზეს კიდვა გაყიდვის საშუამავლოებზე მუშაობს. ფაქტიურად დღეს მსოფლიოში ძალიან ბევრია კომპანიები, რომლებიც ამ საშუამავლო საქმიანობას ეწევიან ინტერნეტ სივრცეებში, ბირჟებზე. მეგობრებო, ვიღაცა ამაში იღებს ხელფას, ვიღაცა იღებს თავის საშუამავლო პროცენტს. თქვენ სად ხართ აქ? თქვენ აქ ხართ სწორედ ამ ბირჟაზე, თქვენი პირადი აქციებით. თქვენი პირადით, რა თქვენ შეიძლება, თქვენი საკუთარი კაპიტალით. ვიღაცა თქვენი ვიაქციებით კიდევ ფულსი შოვის შემდეგ ბირჟაზე. ამის ყიდვა გაყიდვაში. კიდევ იქნება ეს პროცესი ჩვენ ჩავერთობით ამ პროცესებში. დღეს ამ კომპანიას Kyber Community გთავაზობთ. რას გთავაზობთ, როგორ ფიქრობთ? თქვენ გთავაზობთ ადაპტაციის პროგრამას, რომელიც საშუალებას მოგცემთ აი ამ ყველაფერში, რაც ახლა მე ახსენე და კიდე მეტი არის ახსნელი, ხო? ამ ყველაფერში მიგაღებინოთ მონაწილეობა პროფესიონალურად. ესე იგი, გასწავლოთ როგორ უნდა შეხვიდეთ ამ პროცესში, როგორ უნდა იმუშაოთ ეს საკუთარ თავზე, როგორ უნდა გამოიმუშაოთ, რა ცოდნა ამისთვის საჭირო, რა უნარების გამოშვება არის ამისთვის საჭირო, რომ ხვალდაზე თქვენ გახდეთ სუპერ ინვესტორი. იმ კუთხით რომ ყველაფერში გარკვეული იქნებით. თუ გაქვთ ნაკიდი ისეთი კაპიტალი, რომ მართლა დაგერქვათ სუპერ ინვესტორი, ხო? რა თქმა უნდა, ესეც იქნება. აი ამ ადაპტაციის პროგრამას მეც ველოდები სხვათა შორის. ვერ ვიყავით დარეგისტრებული ნოემბერში, რომ უნდა გავცნობოდით ამ პროგრამას და ჯერჯერობით არ მოგვიწია რიგმა, ну ცოტა ნელამედის პროცესი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი სამუშაოა. მაგრამ არ არის პრობლემა, მოვიცდით. თავარია მაქსიმალურად ჩავერთოთ ამ ადაპტაციის სასწავლო პროგრამაში, რომ ჩვენ ვიცოდეთ სად ვართ, რა უნდა ვაკეთოთ ხვალ. რა შესაძლებლობებს გვაძლევს კიდევ ჩვენი კომპანია Kyber Community და როგორ უნდა შევხვდე იმ განვითარებას და იმ წინსვლებს, რომელიც კომპანია შედაგეგმილი, როგორ უნდა გავიარო მე ადაპტაცია ამ ყველაფერთან, არ ჩამორჩე ამ საქმიანობას, პლატფორმას, მის განვითარებას და სისწრაფეს არ ჩამორჩე და არ აღმოჩნდე სადღაც წარსულში. მეგობრებო, თქვენ ისეთ პროექტში იმყოფებით, რომ ეს როგორც აუცილებელი პირობაა, როგორც აუცილებელი პირობა განვითარებისა და ადაპტაციის პროგრამაში იყოს ჩართული. თქვენ გეძლევათ ეს, იმიტომ რომ ხართ ინვესტორები ამ პროექტის. ამ ინვესტორებისთვის ჩვენთვის კეთდება ყველაფერი მაქსიმუმი, რომ ჩვენ ეს კონდეს, ასე თქვა, წვდომა კონდეს ყველა ინოვაციურ ქმედებასთან და ინოვაციურ საკითხებთან, რომელიც ამ პროექტში მიმდინარეობს და აქ მუდმივად არის განვითარება. მე ასეთი დაწოლებით, იმიტომ გიხსნით პატივცემულო პარტნიორებო და ინვესტორებო ამ საკითხებს, რომ ვუყურებ ახლა არაფერი არ არის დასამალი, ჩვენი შიდა სამზარეულო და ყველანი პარტნიორები ვართ. რომ ძალიან შემცირდა და ძალიან ნაკლებია დაინტერესებული პარტნიორთა რიცხვი ამ კუთხით. და თქვენ წარმოდგენა არ აქვს რაზე ამბობთ უარს. ვინც რა თქმა უნდა აქ არ არის, მე ამას იმიტომ წერ ახლა ამ ვებინარს, რომ შემდეგ ბევრმა ნახოს და მოისმინოს, გამოვაქვეყნო კიდევაც.
საზოგადოება, რომელიც არის გაერთიანებული ჩვენს პლატფორმაზე, აი პირდაპირ გეუბნებით, არ იციან მათ, აი წარმოდგენა არ აქვთ, რაზე ამბობენ უარს. თქვენ რახან აქ მოხდით და ის ერთეულები ბრძანდებით, რომელიც ნამდვილად ამ დიდ საზოგადოებაში და მთელ პლანეტაზე ყველამ არ იცის და არც საქართველოში იცის ყველამ, არც ემიგრაციაში იცის ყველამ და ასე შემდეგ. რას კარგავთ იმითი, რომ აი ამ დროში თქვენ სხვაგან ხართ გადართული, გადაერთეთ სადაც გნებავთ, მაგრამ არ დაკარგოთ კონტაქტი ამ პლატფორმასთან და თუ კი რამე გეთავაზებათ, ყველაფერზე თქვით თანხმობა. მე პირადად, თუ კი 2017 წელს რამე მეთავაზებოდა, არაფერზე უარი არ ავთქვი, არც სწავლაზე, არც განვითარებაზე, არც გამგზავრებაზე ევროპაში, არც ტრენინგზე, არც ჩართვაზე. არ ვამბობ უარს, იმიტომ რომ მე ვიცი თითოული ჩართვა, თითოული ზუმი, თითოული შეკრება კომპანიის, თითოული შეხვედრა მართლობით საბჭოსთან, თითოული ვებინარი, თითოული ეს ჩვენი ქმედებები არის გათვლილი და დაკეთებული იმისათვის, რომ ჩვენ ვიყოთ ყოველთვის განვითარებაში და მივიღოთ ის სარგებელი, რასაც კომპანია გვთავაზობს. ჩვენ ამ სარგებელზე ვამბობთ უარს და ამ დროს ვართ სადღაც მეზობელთან ყავასვათ. ეს რა თქმა უნდა ვამბობ, ხო? კარგად დაფიქრდით მე რაზედაც დღეს ვსაუბრობ. ძალიან მინდა რომ თქვენამდე ეს შეგრძნებების დონეზე მოვიტანო. რაზე ამბობთ უარს დღეს, როდესაც თქვენ აქ არ ხართ. არ შედიხართ პლატფორმაზე, არ ათვარიელებთ თქვენ საკუთარ კაპიტალს, არ იღებთ ახალ პაკეტს, არ ხართ ტრენინგებზე. არ გინდათ რომ გაიგოთ რა ხდება სიახლე. დაფიქრდით, მეგობრებო, თუ კი ერთხელ მაინც გაქვთ ნაკიდი რაიმე საინვესტიციო პაკეტი, თქვენ წვდომა გაქვთ ძალიან ბევრ საკითხთან ამ პლატფორმაზე. წვდომა ნიშნავს, ყველასთვის ეს წვდომა არ არის უფასო. თუ კი თქვენ ესე აქტიურად იქნებით, ეს წვდომა გექნებათ უფასო და თუფასიანი იქნება ვინმესთვის. ეს იმიტომ, რომ იმ პასიური, ასე ვთქვათ, მომხმარებლები, ვინც არიან ამ პლატფორმაზე, ალბათ იმათ უნდა გადაიხადონ, რომ დააფასონ. აი ასე გეტყვით მე. ალბათ უნდა გადაიხადონ, რომ დააფასონ, რასაც Kyworld Community დღეს თავისი ინვესტორებისთვის მაქსიმალურად იძლევა და გვიკეთებს. ამიტომაც, როცა გადაიხდით თანხას ამ პლატფორმაში, უკვე ფასიანი იქნება. საკუთარ ინვესტიციებთანაც წვდომა არ გექნება, ხო? აი მე იქნება დააფასოს ძალიან ბევრმა კომპანიის აი ეს შეთავაზებები. მოკლედ, ცოტა ეს უნდა მეთქვა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი ნამდვილად არის დღეს საქართველოს გუნდში ასეთი სიტუაცია, რომ კი ბატონო, მე ყველას წარმატებას გისურვებ თქვენგან, მაგრამ ძალიან ბევრი თვეები გადის, შეიძლება წლებიც გავიდა, დავიწყოთ საკუთარი პაროლები, დავიწყოთ საკუთარ მემირეკავენ, მე ეს ვიცი, იმიტომ რომ მე ვარ კურატორი და ყველა ჩვენთან გამოდის კონტაქტზე. უამრავ ადამიანმა დარეკა და მიქრა, მიიშველეთ, დამავიწყდა ჩემი პაროლი და სახელი პლატფორმის. წარმოგიდგენიათ, რა დაგავიწყდა თქვენ? რა დაგავიწყდა თქვენ? კომპანია თქვენ გიმზადეთ, ასე ვთქვათ, სარგებლიან მომავალს, რომელიც ყველაზე უნდა მიიღოთ და თქვენ არც გახსოვთ სათხარდ. მოდი დავფიქრდეთ ყველა ამაზე, ხო? ძალიან დიდი როლი აქვს ჩვენს პარტნიორებთან, მეგობრებო, ასეთ ურთიერთობაში ლიდერთა საბჭოს წევრებს. იმიტომ რომ ფაქტიურად აქედან არის განვითარებული მთელი სისტემა და მე მინდა გთხოვოთ და მოგიწოდოთ, რომ მიაქციეთ ყურადღება ამ ადამიანებს. ჩაატარეთ შეხვედრებიში და ჯგუფების შეხვედრები. გაიხსენეთ, ვინ არიან თქვენი პარტნიორები. შედით პლატფორმაზე, ნახეთ რა რაოდენობის ადამიანია თქვენ ჯგუფებში. თუ მარტო ვერ აკეთებთ, დაგეგმეთ და მთხოვეთ, მე ჩაგიტარებთ ამ შეხვედრებს თვითონ საცაკე, მაგრამ ის ფაქტი არის, რომ მე რომ გამოვაცხადებ შეხვედრა Zoom-ში, რა თქმა უნდა, სულ ერთი და იგივე ჩვენი წრე ვიკრიბებით. აი თქვენ სიკით რო ხალხი არის გაფორმებული და ინვესტიცია აქვს გაკეთებული და პაკეტი აქვს აღებული და პაროლი და ისიც არ ახსოვს ელექტრონული ფოსტა თავისი მაღაზიის, იმ ხალხს რა უნდა ვუყოთ, მეგობრებო? უნდა გავაგებინოთ ეს ყველაფერი, ხო? და არა მარტო ის, რომ მას დავუბრუნოთ პაროლი და გავაგებინოთ, არამედ უნდა გავაგებინოთ ის, რომ დღეს მისი აქტიური ქმედება აქ ნიშნავს ხვალინდელ სარგებლიან მომავალს ამ კომპანიიდან. ხვალინდელ დღეს.
შემთხვევით არაფერი არ ხდება, რამდენად ისინი აქ მოხვდნენ ჩვენთან. მოხვდნენ აქ, ხო? ალბათ მათ ეს უნდა გაეგოთ. აი მე ესე დაიგნორო და არაკეთო და არ შეხვიდე შესაძლოა პლატფორმაზე. ეს არ ამგონია რომ იყოს სწორი. თუ არა და როდესაც დადგება ეს დრო, რომ რაღაცა ნაწილი პროცენტი ინვესტორების ადაპტაციის პროგრამის მეშვეობით ყველანაირ სიტუაციაში გამყოლები იქნებიან, მე მოგთხოვენ ჩვენ, მე სამეხსენით, მე მასავებ, მე დამეხმარეთ, მე გამიკეთეთ, ეხლა უკვე ითხოვენ, ეხლა ძალიან ბევრი მიდეკავს და ასე ხოვს რომ ეს გამიკეთეთ, ის გამიკეთეთ. არც ის გამომაწერინეთ სერტიფიკატი და ასე შემდეგ უკაცრავად, მაგრამ ყველას აქვს თავისი ცხოვრება და თავისი დრო. აი მე იქნება ძალიან ცუდი სიტუაცია, რომ ყველა მოგთხოვთ დახმარებას და თქვენ ამისი დრო არ გექნებათ. ან მოგიწევთ ინდივიდუალურად ყველა საქციებს უკან ძიოთ. აი წარმოიდგინეთ, ახლა ერთი წუთი წარმოიდგინეთ, რომ დადგეს ბირჟის სიტუაცია და ყველას მოუნდეს ფულის გამოუშავება. აი თქვათ უცებ არის ეს. არ არის ესე უცებ, მაგრამ წარმოიდგინეთ ერთი წუთით. წარმოგიდგენიათ თქვენ ტელეფონებზე რა მოხდება? ყველა მიაკითხავს იმას, ვინც მოიყვანა და გააფორმა, ყველას მოუნდება თანხის გამოუშავება, ყველას მოუნდება რომ ის მაგივრად შენაკეთო და როგორი საინტერესო იქნება, ხო? სხვა ფული უნდა აკეთოს ბირჟაზე და შენ უნდა იმუშაო მის მაგივრად, იმიტომ რომ მან პაროლი არის ის, იმიტომ რომ მეილი არის ის, იმიტომ რომ არასდროს არ შესულა, არ დაინტერესებულა, არ დასწრებია არცეთ სწავლებას, არ დასწრებია არცეთ ვებინარს, არ დასწრებია არცეთ ზუმის შეხვედრას, რომ რაღაცაში მაინც გარკვეულიყო. აი რომ ავიღოთ რომელიმე სხვა სფერო მაგალითად. სხვა სფერო ავიღოთ, რომელ სამსახურში შეიძლება ასეთი რამე მოხდეს, რომ მოდი შენ გააკეთე ჩემს მაგივრად, მე წავალ სახში დავჯდები და ხელფას მიავიღებ. სადმე თუ გინახიათ ან ხსმენიათ ეს დამოკიდებულებები, რომ სხვამ აკეთოს შენს მაგივრად და მე შენ ამით სარგებელი მიიღო. კარგად დაფიქრდით მეგობრებო, რასაც მე თქვენ გეუბნებით. ამიტომ თუ დღეს თქვენს მოყვანილ ინვესტორს ეს არა გააზრებული, თქვენ თუ კი ახლა ამას ისმენთ ჩემ ჩანაწერს, თქვენ გაიაზრეთ და უხსენით. თავარია თქვენ გაიაზროთ. რა უნდა გადასცეთ შემდგომ თქვენს ადამიანებს, ვინც ყავთ სისტემაში? რა უნდა გადასცეთ, რომ უბრალოდ იყოს აქტიურად? რომ უბრალოდ შემოვიდეს ზუმში? უბრალოდ დაესწროს ვებინარს? და ეხა თებერვალში ჩვენ გვექნება შეხვედრა საქართველოში. ღონისძიება ჩატარდება, ჩამოვლენ კომპანიის მართველობითი საბჭო. სწორედ ამიტომ ჩამოვლენ, რომ გააგებინონ ადამიანებს რამდენად არის მნიშვნელოვანი იყო ამ პროექტთან თანამშრომლობაში, ხო? მათთვის მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა. და მე დიდი იმედი მაქვს, რომ ორი თვის განმავლობაში მე და თქვენ, ვინც აქ მესწრებით და ვისაც გესმით, რას ნიშნავს ეს ყველაფერას და ვლაპარაკობ, როგორ ყოჩაღად და როგორ ასე ვთქვათ, აქტიურად ჩავაბავთ ჩვენს მოყვანილ ინვესტორებს, ჩვენს სანაცნობოს ამ პროცესებში, რომ ისინი ამ ღონისძიებაზე მაქსიმალურად დაესწრონ. ყველა მოვიდეს, ვინც არის საქართველოში, რა თქმა უნდა, ვინც არ არის საქართველოში, შემდეგ ჩანაწერი გვექნება და მათ ამ გაუგზავნით და გაიგებენ რა პროცესები მიდიოდა. სხვათა შორის თებერვლის ღონისძიებაზე არა მარტო პრეზენტაციის სტუმრებს დავუპატიჟებთ, არამედ აქ ჩვენ აუცილებლად შევიკრიბებით ერთ დიდ გუნდად საქართველოში მოსვლით ინვესტორები, რომ მართლობით საბჭოსთან გავმართოთ დებატები. დიახ, დებატები, რომ ამ დებატების პროცესში თქვენ ბევრ რამეს ისწავლით. გასაგებია? აი ასეთი იყო დღევანდელი ჩვენი შეხვედრა. მე არ მინდა რომ კიდე გავაგრძელო ახლა დღევანდელი საუბარი ცოტა არყოვისთვის უფრო მინდოდა რომ ჩამეტარებინა და ამ ვებინარს უფრო მარტივად ვაგზავნი და გაძლევთ რომ მოისმინოთ, შეხვიდეთ, მოისმინოთ და შემდგომი შეხვედრისთვის თუ კი თქვენ გექნებათ სურვილი, თუ გნებათ ინდივიდუალურად გამომიგზავნეთ პირადში, მომწერეთ რა თემა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი დღეს და იმის მიხედვით ჩავატარებთ ტრენინგს. მე მინდა რომ ჩემი გუნდის წევრები, ინვესტორები, რომლებიც ამ სისტემაში არიან, ბევრს არ ვიცნობ. ნაცნობს ვიცნობ, მაგრამ ბევრს 50%-ით არ ვიცნობ, ხო? ყველა შეიძლება თქვენ ვიცნობთ, მაგრამ მე ყველას არ ვიცნობ. მინდა ესეთი ეს გადასცეთ ჩემგან, რომ მე მაინტერესებს,
ინვესტორები იყვნენ გარკვეული, გაცნობიერებული იმაში, თუ სად არიან, სად მოხდნენ, გაეთავაზებად, რა სარგებლისთვის უნდა გამოყონ ეს დრო. რა სარგებელზე ლაპარაკი? რა სარგებლისთვის უნდა გამოყონ დრო, რომ აი ამ განვითარების ადაპტაციის პროგრამაში ჩაერთონ და ასე ვთქვათ, შვიდა წნარად იმედიანად იყვნენ თავიანთ მომავალზე, რომ ეს ყველაფერი როცა განხორციელდება, თქვენ ამში იქნებით აბსოლუტურად მზად. დიდი მადლობა დღეს ვინც იყავით ჩემთან ერთად, მომისმინეთ, გემშვიდობებით შემდეგ ოთხშაბათამდე. ნახვამდის, მადლობა.